Samidan 9 დეკემბრამდე მთელი ევროპა საქართველოში მოიყრის თავს. რიგით მე-13-ე თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი იწყება. საზეიმო გახსნა კინოთეატრ ამირანში. ლეგენდარული უნგრელი რეჟისორის იშტვან საბოს ახალი ფილმის კარის ჩვენებით შედგება. საქართველოს კინოფესტივალის ფარგლებში ჯანკარლო ჯანინი ეწვევა. მე-13-ეა. Ეს თავისთავად გულისხმობს პატარა კატასტროფებს, რომლებიც უნდა დავძლიოთ და იმედია, რომ ეს ამას ყველაფერს გადავრჩებით. ამათო მხატვრული ფილმებია წარმოდგენილი, არამედ დოკუმენტური, მოკლემეტრაჟიანი. ასეთ ფილმებს ჩვეულებრივ კინოთეატრებში ვერ ნახულობს ადამიანი. გახლავთ ოსკარის მფლობელი რეჟისორი ისტვან საბო, უნგრელი რეჟისორი გახლავთ. მსოფლიოში ცნობილი კინო ვარსკვლავი, ქალების სიმპატიას იმსახურებს. ეს გახლავთ ჯანკარლო ჯანინი. პატარა მცირე რეტროსპექტივა გვექნება მისი ფილმების და მას ექნება შეხვედრა ჩვენს პუბლიკასთან. კინოფესტივალზე 130-მდე ნამუშევრის ჩვენება შედგება. საკონკურსო პროგრამა ერთობ მასშტაბურია. ხელოვანთა ნამუშევრებს ირანელი რეჟისორი მოჰსენ მახმალბაფი თავმჯდომარის სტატუსით შეაფასებს. ჟიურიში შევა ქართველი მსახიობი ნიკა თავაძე. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი ტრადიციულად ინტერნაციონალურ ხასიათს ატარებს. მის ორგანიზებაში საქართველოს ეროვნული კინოცენტრის გარდა ბრიტანეთის საბჭო, შვედეთის საელჩო, ფრანგული და გოეთეს ინსტიტუტები არიან ჩართული. სწორედ გერმანულ-ფრანგული თანამშრომლობის ფარგლებში ტელეარხ არტეს მიერ შექმნილი 10 დოკუმენტური ფილმის ჩვენება გაიმართება. შვედეთის საელჩო კი გამარჯვებულს დიდ სიურპრიზს უმზადებს. ის გეტერბორგის საერთაშორისო კინოფესტივალზე გაემგზავრება. კინოცენტრი მონაწილეობას იღებს მთელ რიგ ინდუსტრიულ ტრეინინგებში თუ მგვალმაგიდებს ქართული პანორამისთვის ფილმების შეთავაზება, ანუ იმ ფილმების ჩვენება, რომელიც კინოცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა. ქართული კინოსექტორის წარმომადგენლები ამყარებენ საქმიან ურთიერთობას მათ საერთაშორისო კოლეგებთან. წელს წარმოდგენილი იქნება 5 ფილმი, ბრიტანული ფილმი და ამ პარტნიორობის მთავარი მიზანი სწორედ ეს გახლავთ, რომ თანამედროვე კინოხელოვნების ნიმუშები წარმოვადგინოთ ამ კინოფესტივალზე. ჟიურის წევრი იცით ალბათ კრისტოფერ ჰემპტონი, სწორედ ჩვენი მხარდაჭერით დაესწრება ამ ფესტივალს. ეს არის ერთ-ერთი ფილმი, არის ქართველ შვედი რეჟისორის ლევან აკინის ფილმი და ლევან აკინი თავაჩო კატინკას წვეულება და ლევან აკინი თავის პროდიუსერთან ჩამოდის კიდეს თბილისში და გამართავს მასტერკლასებს და ვორკშოპებს და ლექციებს სტუდენტებისთვის. ჭამანძილის კინოს რეჟისორიც და კატეგას კალასის რეჟისორი, პროდიუსერი და კინემატოგრაფისტიც ჩამოდი. ყველაზე საუკეთესო ქართული რეჟისორი 2012 წლის დასაჩუქრდება იმით, რომ გაიგზავნა გეოტერბურგის საერთაშორისო ფესტივალზე. თბილისის რიგით მე-13-ე საერთაშორისო კინოფესტივალი სტარტს 3 დეკემბერს აიღებს. ერთკვირიანი ჩვენებები ამირანსა და რუსთაველში შედგება. პროგრამის გამარჯვებულები კი ორ კატეგორიაში გამოვლინდებიან. ოქროს პრომეთე საუკეთესო ფილმის შემქმნელს ერგება, ხოლო ვერცხლის პრომეთე საუკეთესო რეჟისურის ავტორს. 3-დან 9 დეკემბრამდე თბილისი კინომანთა და კინემატოგრაფთა ნამდვილ სამოთხედ იქცევა. ყოველწლიურად განვითარებადი თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი კი უკვე მე-13-ე იუბილეს გრანდიოზულად იზეიმებს.